კამარ ჯობა, მე ვარ თათო. ჰეშტეგის მაყურებელს ალბათ გახსოვართ რუბრიკიდან თათოს ცხოვრება. ძალიან მიხარია კიდევ ერთხელ რომ მომეცა საშუალება თქვენთან ასე შეხვედრის. ახლა კი მინდა ვისაუბრო თუ რა გავლენა იქონია პირადად ჩემზე COVID პანდემიამ. ძალიან ბევრი რამ იყო გაუთვალისწინებელი და ანუ ფაქტიურად სისტემა არ იყო მზად COVID პანდემია და შუშუმთემა როგორ უნდა გაერთიანებია. ჩემი დაავადება მალევე ისე შეიცვალა, ჩვეულებრივზე უფრო მეტად დამძიმდა, ძლიერ ტკივილების ფონზე მხოლოდ და მხოლოდ მორფით და ანუ სხვა ანესთეზიებით მიწევდა ტკივილების გაყუჩება და როდესაც უკვე ტესტი ჩავაბარე, იმაზე პირველი ფიქრი ის იყო, რომ ანუ ექიმთან, რომელთანაც მე დავდიოდი, ძალიან ბევრი ადამიანის იმედი იყო ის ექიმი და პირველი შიში იყო, რომ ანუ ექიმიც ხომ არ დავაინფიცირე, ჯერ კიდე ჩემი პასუხი არ იყო. მე რო ვფიქრობდი, ჩემი ოჯახი და ვინმეს ხომ არ გადავდე ვირუსი, ვინმეს ხომ არ გაუზიარე მოკლედ და ამ შიშების მერე დაიწყო ახალი შიში, მარტო ყოფნის შიში, იმიტომ რომ ვიცოდი შეიძლება და კლინიკაში მარტო ყოფნა მომწევა და მამა ჩემი ცავდებოდა კოვიდის პასუხს და ცოტა მეტნაკლებად იმედი თუ ვიყავი რომ მარტო აღარ ვიქნებოდი და ანუ ცოტა სიბოროტეში გადამდის, მაგრამ მაინც გრძნობდი რომ მარტო არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მამიკოს აშკარად ეტყობოდა რომ კოვიდი ქონდა. როდესაც მომივიდა მე დადებითი პასუხი, რამოდენიმე საათში მამიკასაც მომივიდა დადებითი პასუხი და გამართლდა, მარტო არ ვიქნებოდი კლინიკაში. გადავედით კლინიკაში, როგორც ვფიქრობდი, ისე ერთად მოხდით მე და მამა, მაგრამ მამას მდგომარეობა იმდენად დამძიმდა, რომ ანუ მე მარტო მე და მამა ერთმანეთს ვერ გაუმკლავდებოდი. შემდეგ დედა, რომელსაც კოვიდი არ ქონდა, რაღაცა ისე სხვა გზა არ დარჩა და შემოვიდა დედა და დედა მედგა თავზე და ნუ ის მეხმარებოდა იმ რთულ პერიოდში. სხვა შემთხვევაში რომ ხვედრილიყავ ისეთ კლინიკაში, სადაც ექიმი იქნებოდა, რომელმაც ჩემს ირგული არაფერი არ იცოდა, ძალიან გამიჭირდებოდა ყველაფერი, იმიტომ რომ ანუ რეალურად სისტემა მზად ნამდვილად არ იყო იმისთვის, რომ შუშუმპირი COVID ვირუსით მომხდარიყო კლინიკაში. მესმის რომ ძალიან ისეთ მტერთან მოუწია ჯანდაცვის სისტემას გამკლავება, რომელიც ანუ ყველასთვის პირველი იყო, ყველასთვის უცნობი იყო და რაღაცა აი თანდათან სწავლობდნენ ამ ყველაფერს. თუმცა უნდა იფიქრო, რომ შენ ქვეყანაში არსებობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომელიც კლინიკაში, თუნდაც სასტუმროში მარტო დამოუკიდებლად ვერ მოუვლის თავს. შეზღუდული შესაძლებლობა არ ნიშნავს, რომ ვიღაცაზე იყო დამოკიდებული, თუმცა არის შემთხვევები, როდესაც ანუ გჭირდება ადამიანი, ვინც იმ სირთულების ანუ გაკვალვაში დაგეხმარება. ჩემი ფეხის აი ძალიან ძლიერ ტკივილებთან ერთად იყო კოვიდისგან გამოწვეული ძლიერი ტკივილები და ანუ ეს ორივე ერთად არ იყო იოლი გასაძლები ნამდვილად. ანუ იმდენ მოახერხეთ, რომ ფეხი ჯერჯერობით ადგილზეა და გადარჩა. ამდენი სირთულის გამო ისე მოხდა ჩემ ცხოვრებაში, ანუ ჩემთვის ძალიან არ არის დამახასიათებელი, მაგრამ აი ყველაფერს და ყველა საერთოდ მოუწყდი და იყო მხოლოდ კლინიკა, სახლი და ოჯახის წევრები, აი სხვა არაფერი არ ხდებოდა. მსგავს სიტუაციაში ყოფი ადამიანებისთვის, აი ჩემი რჩევა იქნება, რომ არ ჩაიკეტოთ. ეს ვიდეოც აი იმის მანიშნებელია, რომ უნდა გადადგანა ბიჭი და ის უნდა გააკეთო, რაც შენ გიყვარს. დიდი მადლობა ყველას, ვინც მკითხულობდით და ვისაც გახსოვართ. ძალიან მიყვარხართ და ვეცდები, რომ აღარ დავიკარგო.